ბუხაიძის ქუჩის სავაჭრო ქსელის თანამშრომლები მიმდებარე ტერიტორიაზე გარევაჭრობას აპროტესტებენ. მათი განცხადებით გარევაჭრობის გამო მყიდველი საგრძნობლად შემცირდა. ეს ჩემი ტავარია, ნაკიდი კი არა მაგთ არამე, შვიდ ცალფეხა ქალი ვარ და ჩემი სოფლიდან მომაქვს, აგერ პამდორის ჩემია და კედრის და ყველი რა იმა. თითო ცალი მომაქვს და ბაზარზე ცალფეხა ქალი, იქ არა რო ვიქნა თელიგი და ახანა აი ჩემი მეზობლები არიან, აგერა ბინაში შვილები ცხოვრობს. და მინდა შეგეთ რა არ არის ეგ ქვეყანადგია მანქანაი პადიეს და არ დგია და არ ყიდია მე ვარ თუ ახლა როგორც ინვალიდი ვიჯექი არ უთქა ჯერ თუ მოვა მერია და გამართხილე სტადიო წავა და მაღაზიაში მუშაობ ეგ ახლა გაჩვენებთ მე რამდენიმე ხილი გაფუჭებ არ მეყიდება იქ აქ როდგანან აღარ ახლა აგერ გამოვიდა რა შემოვიდა რა და იმ ხელა გადასახადებს ვიხდით მაღაზიაში აქ არ დაჯდა სადღაც ხო შეიძლება სხვაგან აი მაღაზიებთან უდაჯდებ აი ხო არის მარკეტი გელას მარკეტი აბა იქ გაბედონდა დაჯდნენ გარევაჭრობა კანონით აკრძალულია და მას მერიის ზედამხედველობის სამსახური არეგულირებს ფაქტთან დაკავშირებით კომენტარი სამსახურის უფროს ზვიად ჯავახიას ვთხოვეთ. ზედამხედველობის სამსახურის მიერ ყველა ის ადგილი, სადაც გარევაჭრობა ხორციელდება, იდენტიფიცირებულია. მისი თქმით, გარემო ვაჭრეებისათვის ალტერნატიული ფართის შეთავაზების მიზნით სამუშაოები ხორციელდება. მინდა ვაცნობოთ ჩვენს თანამოქალაქეებს, კერძოდ ბუხაიძის ქუჩაზე მცხოვრებ და ცხოვრებ მოქალაქეებს, რომ ჩვენს მიერ იდენტიფიცირებულია ყველა ის გარევაჭრობის ადგილები, სადაც მიმდინარეობს გარევაჭრობა. ეხლა ხას მიმდინარეობს სამუშაოები ალტერნატიული ფართის შეთავაზებასთან დაკავშირებით, რადგანაც მიმდებარე ტერიტორიაზე საერთოდ არ არის რაიმე ორგანიზებული ბაზრის რაიმე ადგილი. გარევაჭრობა ქუთაისის მთელი ქალაქის მასშტაბით არის აკრძალული. თუ გარევაჭრობა დაფიქსირდება, შესაბამისად ჩვენს მიერ პირველ ეტაპზე ხდება გაფრთხილება, რომ აღკვეთონ გარევაჭრობა და უკვე შემდგომში მიდის უკვე ის იძულებითი ღონისძიება, რომელიც ქუთაის მერიას გააჩნია. სავაჭრო ქსელის თანამშრომლები მოსახლეობის მიერ მათი მაღაზიების წინ საყოფაცხოვრებო ნარჩენებისათვის განკუთვნილი კონტეინერების დადგმასაც აპროტესტებენ. არაფერს არ იხდიან საერთოდ. ერთი თეთრი ხო არ შედის იმ გარემო ვაჭრობიდან სახელმწიფოში ხო არ ერთი თეთრიც არ შედის ამ გადახურულიდან ყოველ თვეში 4000 ლარი 3000 ლარი საშემოსავლო საგადას ყველაფერი და საიდან უნდა აი ესენი ფუჭდება ხილი აი ფუჭდება იმიტომ რომ გარეთ იყიდება აქ არავინ აღარ შემოდის უკვე ხილისთვის 10 თეთრით ნაკლებთი ნაკლებად ყირის და აქ ჩვენ 10 თეთრი თუ არ დაუმატეთ როგორ უნდა გადავიხადოთ გადასახადები ხო ასევე მინდა ვთქვა რომ აი ეს ბუნკერი რომელიც დგას სამი ცალია მაღაზიის წინ ერთი ეკუთვნის 11 ნომერს რომელიც დგას ჩვენს წინ და ეს არ უნდა იყოს აქ მანქანებს უშრის მოძრაობას და გაჩერებას. თავის ბინა უნდა დაედგას თავისთან. ბუხაიძის ნომერ 11 ბინის კუთვნილი კონტეინერები მათი თქმით საერთო ბინის ეზოში უნდა იდგეს. ისინი კონტეინერების გამო მომრავლებული მწერებით გამოწეულ არაკომფორტულ და არაჰიგიენურ პირობებზე საუბრობენ.